გაჩვენებთ მსოფლიო ფეხბურთიდან მომენტებს. თქვენ უნდა დახატოთ ეს მომენტი ისე, რომ გამოიცნონ თქვენმა თანაგუნდელებმა. ვინც დაასწრებს გამოცნობას, ის მიიღებს 2 ქულას და თქვენ სანაცვლოდ 1 ქულა გექნებათ. თუ ვერავინ გამოიცნო 0 ქულა. ესეც პირველი მომენტი. კარგი. მორჩა. დავამთავრე. რა მაგარია? ეს მარადონაა? ღმერთის ხელი. დეტალებს კარგად მიექციეთ ყურადღება, კარგი? დეტალებს კარგად მიექციეთ ყურადღება, სერიოზულად გეუბნებით. მორჩა ვიცი უკვე ვინც არის. არა? კი, უეჭველი იცი ვინც არის. მოიცა ახლა როგორ ხნა? კარგი არ გვაინტერესებს. თავიც ასეთი აქვს. ეს ზიდანია. მოკლედ ჟორჟს 1 ქულა აქვს. შენ გაქვს 3 ქულა, 2 ქულა და 1 ქულა. მაქსიმალურად ეცადე ძმაო. მიდი მაქსიმალურად ეცადე. ეს როგორ გავაკეთო? მე მაღლავდი, აი ეგეც დევს. აი ასე. ახლა მთელი დღე ეგრე ვიქნებით. აქ დარჩენა მოგვიწევს. იმედი მაქვს რომ ჯერ არ დაუმთავრებია. მე ვერ ვხედავ ვერაფერს. რეალი? ეს რა არის? ეს არის რონალდოს მაკრატელა. კარგი, ეს ნაწილი დამთავრებულია. შენ მოიგე. მაგრამ მე მგონია რომ საუკეთესოდ ვითამაშე. არა, არც კი დაგიხატავს. 2 ხელი დახატე და სიტყვები მიაწერე. ეს ნახატი აღარ არის. კარგი, შემდეგი თამაში. განახებთ ემოჯებს და ემოჯების მიხედვით უნდა გამოიცნოთ ფეხბურთელი. ყველა მოთამაშე არ არის. შეიძლება მწვრთნელიც იყოს. ნეიმარი. ვინისიუსი. კარგი. აბა ეს? ხო, ეს უფრო რთულია. ანდრე. მობილიზდეთ. მესი. არა. პირლო. არა. მალდინი. აი ამას შეხედეთ? ანჩელოტი, კარლო ანჩელოტი. დიახ. და ბოლოს განახებთ. ბოლოა? კი. ეს ბოლოა. მოვიგე. მაშინ ვერ მოვიგე. კვარა. ვინ? კვარაცხელია. იტალიაში თამაშობდა, ახლა საფრანგეთშია. ახლა ვითამაშებთ ცნობილ თამაშს. ვინ ვარ მე? უნდა გამოიცნოთ ფეხბურთელები. მე თქვენ მინიშნებებს მოგცემთ და თქვენ უნდა გამოიცნოთ. ვარ ცნობილი პასებით და საჯარო დარტყმებით. არა. თამაშობდი მანჩესტერ იუნაიტედში და მადრიდის რეალში. ბეკემი. წარმოდგენა არაფერი არის. ფეხბურთი არ გესმით. არაფერი არ იცი. შემიძლია გავიდე. გავალ, მახვილობ. არა პრობლემა, გავალ. კარგი, შემდეგი. ვირტუოზი ნახევარმცველი ვიყავი. არა. გოლი გავიტანე სოფლიო ჩემპიონატის ფინალში. ინიესტა. მე ვარ ყველა დროის საუკეთესო ფორვარდი. გიორგი მიქაუდაძე. არა, 2 მსოფლიოს თასი მოვიგე. 1-9 რონალდო. შენ თქვი? კარგი. მოვიგე თასი ჯერ როგორც ფეხბურთელმა, ხოლო შემდეგ როგორც მწვრთნელმა. არა, ძირითადად ვთამაშობდი იუვენტუსში და რეალ მადრიდში. სოფლიოს თასი? სოფლიო თასი? არა, ჩემპიონთა ლიგა. ზიდანი. კარგი, კიდევ ერთიც. მეცვა 10 ნომერი. მესი. არა, მესი არ არის. Give me a point. Yeah, Messi, perfect. 2002 წელს მსოფლიო მოვიგე და მეცვა 10 ნომრიანი მაისური. რონალდინიო. კი, რა თქმა უნდა. კარგი, შენ 3-ვე რაუნდში გაიმარჯვე. რა თქმა უნდა. ბოლო თამაშში უნდა აირჩიოთ 5 ფეხბურთელი. ვინაიდან შენ გაიმარჯვე, პირველი შენ დაიწყე. მაგრამ შენ ვისაც აარჩევ, მათ აღარ ექნებათ შესაძლებლობა, რომ იგივე ფეხბურთელი აირჩიონ. ესე იგი მეკარე. ნოიერი. კარგი? ბუფონი. ვიქტორ ვალდესი. ისევ შენიჯერია. მალდინი. სერხიო რამოსი. პუიოლი. ახლა ნახევარმცველების დროა. ინიესტა. ჩავი. ბუსკეტსი.
მეორე ნახევარმცველი? იაია ტურე. ტონი კროუსი. ვიტინია. Your midfielder can defend. On n'a pas besoin, on a pas. თავდამსხმელი? თავდამსხმელი რონალდო კრისტიანო. სუარესი. I'm smoking. მესი. ამ ვიდეოს ნახავენ თქვენი ფანები და გადაწყვეტენ ვინ მოიგო ბოლო რაუნდი. მე მოვიგე. ვინ გაიმარჯვა? თქვენი ნახევარმცველები ვერ იცავენ. არ გჭირდება ისედაც დაცვა. We don't need 5. And what, bro? And C'est un what? tacticien, là, le ballon. 1-2, 1-2, and what, bro? No,